ლაშა მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით საღამომშვიდობისათვის. საღამომშვიდობის ორ რუსეთზე ვლაპარაკობთ ხოლმე, ხშირად გუშინ ხომ არ ვნახეთ ერთგვარად ორი საქართველოც, ერთი მომსახურების გამწევი, ცველი და მეორე პროტესტის მონაწილე. კი, ეს ჩვენი ტრადიციული ბიპოლარობაა რუსეთთან დამოკიდებულების კუთხით და რუსეთის და რუსების დამოკიდებულების კუთხით ჩვენს მიმართ, ანუ ეს გაორებულობა ეს მახასიათებელია ჩვენი ისტორიისათვის და აწმოსათვის და გუშინაც ეს ვიხილეთ თავისთავად ცხადია მე გუშინ რაღაცნაირად დავწერე კიდეც მიუხედავად რომ მართლაც ეს ძალიან თითქოს და თვალსაჩინოა ჩვენთვის პრობლემები თქვათ აბსოლუტური უმრავლესობისათვის რუსეთში ასე თქვათ ეგრეთ წოდებული საშუალო სტატისტიკური რუსისათვის სრულიად უცნობია ეს მოგწონს ჩვენ თუ არ მოგწონს რა ხდება დღეს საქართველოში რა ქვეყანაა დღეს საქართველო მათ არ გაუგონიათ სიტყვა ბორდერიზაცია აბსოლუტურ უმრავლესობას წარმოდგენა არ აქვს მავთულხლართების შესახებ ჩვენს მოკლულ თუ გატაცებულ თუ ნაწამებ მოქალაქეებზე 2008 წლის ომიც უმრავლესობისთვის არის რაღაცა ძალიან შორეული დროის თვალსაჩინოთაც და გეოგრაფიის თვალსაჩინოთაც რაღაცა ამბავი მათგან ძალიან შორს არსებული ისედაც მე მგონი ამის აღნიშვნაც ზედმეტია საერთოდ მართლაც მაგრამ პოზნერი არ არის ამ ადამიანებს შორის თუ ის არ არის ნამდვილად არ არის, მაგრამ პოზნერსაც მიუხედავად იმისა, რომ ძალიან თქვენ შესავალს უსმინეთ, დახვეწილი და საკმაოდ გამოცდილი, ასე ვთქვათ, პროპაგანდისტია, რომელსაც ძალიან ისეთი სწორად შერჩეული ინტონაცია აქვს და გავლენის და შტაბ-შტილების მოხდენა შეუძლია არა მხოლოდ ვთქვათ ქართული საზოგადოების რაღაც ნაწილზე, არამედ დასავლურ საზოგადოებაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მას ისედაც საინტერესო ოჯახი აქვს, ფასოდ მემკვიდრეობითად, ასე ვთქვათ, პროპაგანდასთან და კგბ-სთან აქვს საქმე, მამამისიც მეორე მსოფლიო ომის დასაწყისშივე ფაქტობრივად გამოძევებული იყო ამერიკის შეერთებული შტატები და ძალიან საინტერესო ისტორია აქვს თავისთავად ცხადია, მაგრამ პოზნერის დამოკიდებულებაც შეიძლება ასე ითქვას, რომ ეს არის რაღაცნაირად ჰომოსოვიეტიკუსი დამოკიდებულება საქართველოს მიმართ. თუმცა საქართველოს არა სახელმწიფოს მიმართ, არამედ საქართველოს როგორც ერთგვარი ეთნოგრაფიული ფენომენის მიმართ. ხო, აი შესაძლოა ვიღაცა ეხლა არ დამეთანხმოს, მაგრამ მართლაც შესაძლოა აი პოზნერსაც კი რაღაც გარკვეული სიმპათიები კონდეს, მაგრამ სწორედ აი ესეთი ტურისტული საქართველოს მიმართ, რომელიც ასევე ქართველების არჩეული როლიც არის ისტორიულად. გამრთობი ქართველის ესე ფაფახიში გამოწყობილი, ასე ვთქვათ, ტურისტებისთვის მისაღები კავკასიური ეგზოტიკის სახით, რომელიც იქვე ხანჯლებითაც წაგიცეკვებს, ელარჯსაც შემოგთავაზებს, გიტარაზე გიმღერებს, შემოგიმღერებს კარგად სულიკოსან რომელიმე რაღაც ასეც და ესეც ჩვენს მიერ შეთავსებული როლია. ნუ ვიტყვით ასე რომ მხოლოდ ეს რაღაცნაირად რუსებმა მოგვახვიეს ეს ერთგვარი სტერეოტიპი და სტიგმა. ეს არის ხო როგორც ერთმა ჩემმა კოლეგამ დაწერა ოდესღაც სხვა კონტექსტში, მაგრამ მართლაც ასეა, ეს არის რაღაცა მასხარას დამოკიდებულება, როგორც აი მეფელირისა და მასხარას ურთიერთობა, ხომ გაგართოფ ოღონდ არ მომკლა. ხო, აი რაღაცა ასეთი, ხო? ანუ როდესაც ეს ამბივალენტურობა ჩვენი ტრადიციის ნაწილია, ხო, დაწყებული ჯერ კიდევ მე-19 საუკუნიდან, ამიტომ ვამბობ, რომ ეს ტრადიციული დიქოტომია, ტრადიციული გაორებაა, სადეგრძელო ტოლომბაში გრიგოლ ორბელიანისა, რომელიც თავის სადეგრძელოს ნიკოლოზ პირველის ასე ვთქვათ, ხოტბით ასრულებს, ხომ? ან ვთქვათ, მაიკ ორბელიანის ტრაგედია, ხო, როდესაც 1827 წელს ლეგენდა არსებობს, ასეთი ფაქტობრივად ზღვნად მიართვეს ნიკოლოზ პირველს, ხომ? იმიტომ რომ მას ესიამოვნა ქართულით და ქართველურობით. ეს ძალიან ტრაგიკული ამბებია სინამდვილეში, ამიტომ ჩვენს გვმართებს ჩამოყალიბება. ანუ მე რას გულისხმობ, ნახეთ სხვა სახეც ამ შემთხვევაში, რომელიც აპროტესტებდა, რომელიც მივიდა ადგილზე, არ მოერიდა ჯარიმებს, ლამის სისხლის სამართლებრივ დევნას აქტივისტები იყვნენ, ვინც რამდენჯერმე დაჯარიმებული, ასე შემდეგ, ასე შემდეგ.
ხო, იმიტომ რომ საქართველოს შეიცვალა. აი მე არ საქართველოში უკვე ახალი თაობაა, რომელიც ცხოვრობს ამ ტრამვებით, ამ შეურაცხყოფით. ერთი თვეც არ გაცულა, ხო, დათა ვანიშვილის გარდაცვალებიდან და ჩვენ ვუყურეთ მისი შვილიშვილის სწრემლებს, ამ მოთქმას, ხო, მავთულ ხლართებთან, ხო? და ჩვენ ერთი დღეც არ გასულა ამ ტრაგედია ერთია, ეს დიდი ტრაგედია თანამდები და აგერ ამ უშველებელი კრიზისის პირობებში ვართ, სადაც დასრულდა, ვერ დასრულდა უпростоრად კი კომპრომისით, სახელმწიფოსათვის სასარგებლო კომპრომისით, ქართული ოცნებისა და ოპოზიციის ურთიერთობა და ანუ როცა დავინახეთ, რომ ივანიშვილი არაფერს არ თმობს თავის სახელმწიფოსთან, თავის მოქალაქეებთან და ამ დროს ყველაფერს უთმობს რაღაცა გაუგებრა არასწორ დროს, არასწორ ადგილას გაჩენილ მოსკოვურ ელიტებს. მე მართლაც ქართველების ასე ვთქვათ, გონებაში მინდა ჩავიხედო, ნუ ესეთი არაადეკვატურობა, მართლა ერთ ელარჯს და იმას ხომ არ უნდა გადააყოლო ყველაფერი ამ ბაფთიან გიტარას, მართლაც რაღაცა კარიკატურას, ვარინკა წერეთლის ასე ვთქვათ, ესთეტიკის კონტექსტი ხომ უნდა გაითვალისწინოს. აი, ლაშა, ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე. კრიზისია. ვისაუბრეთ თქვათ საზოგადოებრივ განწყობებზე. ხო. აი, ხელისუფლების პასუხისმგებლობა კომენდანტის საათის დროს ამ ადამიანების შემოშვებაზე, ერთია თვითონ მთელი კონტექსტი და რამდენად ლოგიკური იყო, რომ გავრილოვის შემდეგ კიდევ გაემეორებინათ მსგავსი ტიპის შეცდომა. ხელისუფლების პასუხისმგებლობაა ყველაზე საინტერესო პრივილეგიების მინიჭების ნაწილში. ნუ ამ ხელისუფლების პასუხისმგებლობა არის უპასუხისმგებლობა. სხვა რა არის, რასაც ჩვენ ვუყურებთ ამ ხელისუფლებას პრინციპში 8 წლის განმავლობაში და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში მათი ისეთი კრიზისის, მძვინვარე კრიზისის პირობებში, რომელსაც ისინი არ აღიარებენ, ეს არის სრული უპასუხისმგებლობა. უპასუხისმგებლობა განცხადებებში, სადაც მათ შეუძლიათ აბსოლუტურად დაუფიქრებლად და საკმაოდ გამიზნულად და გააზრებულად და არაინფანტილურად, თქვათ, იგივე ელენე ხოშტარიას დააბრალონ, მაგალითად იგივე აი ამ ხალხის ჩამოყვანა ან რაღაცა, თქვათ, შოთა დიღმელაშვილს ჩეკისტობა და სხვა. ანუ ეს უპასუხისმგებლობაც გახდა მათი საკმაოდ ისეთი манипуляტორული ბუნებისა და ქცევის საკმაოდ რაღაც თვალსაჩინო ეფექტური დამახასიათებელი, რომ ვიღაცაზე ეს მოქმედებს. რა უნდა ვილაპარაკოთ ხელისუფლებაზე? ამიტომაც მე თქვი ზევით, ხომ? ანუ ხელისუფლება, რომელიც არაფერს არ თმობს თავის საზოგადოებასთან ამ კრიზისების გათვალისწინებით, ყველაფერს უთმობს ყოველგვარი, ასე ვთქვათ, თვითკრიტიკულობისა და რეალობისა აღქმის, ობიექტური აღქმის გარეშე, მაგალითად, აი ამ ჯგუფს, რომელიც მოსკოვიდან ჩამოვიდა, ჩვენ ნახეთ ესკორტი და ისინი ვერ აღიქვავენ, როგორი გაღიზიანებაა საზოგადოებაში, როგორი მაქსიმალიზებულია ყველაფერი. არავისთვის არ იყო სასიამოვნო, მიუხედავად რომ პროტესტი იყო ძალიან ბუნებრივი და სპონტანური, გულწრფელად გეტყვით, ძალიან დავიძაბე გუშინ, იცით? არავისთვის მართლაც ეხა რაც უნდა ჩვენ ვიძახოთ რომ და ვამბობთ და გულწრფელი ვარ მეც და თვითანაგზნობ და პროცესშიც ვარ და პროტესტისა, მაგრამ თავისთავად არ არის სასიამოვნო ხო რომ რაღაცა კვერცხები დაუშინო ადამიანს, თქვათ, გინდა ხანდაზმული იყოს, გინდა არახანდაზმული იყოს, თავისთავად ანუ გამოხატავს ეს ძალიან დიდ სიმძიმე ჩვენი რეალობისას და ეს სიმძიმე ხო გუშინ არ გაჩენილა, ეს სიმძიმე არსებობს შვენსა და რუსეთს შორის, ამიტომაც ვამბობ რომ შეიძლება ვიღაცამ საშუალო სტატისტიკურმა რუსმა არ იცოდეს და არ საინტერესებდეს რა ხდება დღეს საქართველოში და რუსეთსა და მას შორის. რატო არ ინტერესებს, ეს კიდე სხვა საკითხია, მაგრამ ჩვენ ხომ ვიცით რა ხდება რუსეთსა და საქართველოს შორის. აი აქციაზე მოკლედ ჩაგერთვებით. ხელისუფლების მხრიდან იყო მინიშნება, რომ თითქოს ეს პროტესტი იყო რაღაც აი ნაციონალისტური ნიშნით და აი ამ კუთხით ერთგვარ ძალიან სახიფათო აქცენტისკენ წაიყვანეს თავად უმრავლესობის ლიდერებმა. აი ამ თემაზეც მინდა რომ გითხრათ მოკლედ. ნუ ეს უკვე თვითონ ყველაფერი თამა რაღა უნდა ვთქვათ, თვითონ კომენტარს აღარ საჭიროებს, იმიტომ რომ ბუნებრივია აბსოლუტურად ერთი და იგივე ნარატივი აქვთ, ვთქვათ, ვლადიმერ პუტინის პრეზიდენტ პესკოვსა და ვთქვათ საქართველოს პრემიერ-მინისტრს, რა ნაციონალისტები, რომელი რადიკალები, ვიზე ვლაპარაკობთ, ჩვენსთან და მოქალაქეებზე ვლაპარაკობთ, რომლებიც ამ ტრაგედიით ცხოვრობენ, რასაც ქვია შიდა ქართლის ოკუპაცია და აფხაზეთის ტრაგედია და ასე შემდეგ, რომელ ნაციონალიზმზე
ვლაპარაკობ და საერთოდ რაზე საქართველოში ქსენოფობია, საერთოდ რუსოფობია, როგორც ცნება ასეთი არ არსებობს. კი ძალიან უნდათ რომ შემოგვაჩეჩონ, რომ ჩვენ ამ მხრივ ასე ვთქვათ რადიკალები ვართ და ასე ვთქვათ შეუბრალებლები ვართ, მაგრამ ეს ხომ სისულელი საქართველოში არსებობს სხვადასხვა სახის ფობიები, ამას არ გულისხმობ რომ არ არსებობს და ქართულ საზოგადოებას ამ მხრივ პრობლემები არ აქვს, მაგრამ უკაცრავად ეხლა ამ კონტექსტში და ის ადამიანები, რომლებიც რუსეთის ოკუპაციას აპროტესტებენ, ნამდვილად თავისუფლები არიან ყველანაირი ამგვარი სიძულვილისაგან და ასე შემდეგ. სიძულვილით ვინც არის აღსილი თავისი მოქალაქეების სიძულვილით და ფობიით, ვინც არის შეპყრობილი, პირდაპირ მნიშვნელობით, რიტორიკით თუ ქცევით, ეს არის საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება. პესკოვის მადლობა ახსენეთ. ამ რაღაცა ფალსიფიცირებული პრემიერ-მინისტრით დაწყებული ღარიბაშვილი და ივანიშვილი და მათი პროპაგანდისტებით. სიძულვილის მეც არაფერს აფრქვევენ. ლაშა, პესკოვის გარდა მანამდე ნარიშკინის მესმის. პესკოვის მადლობის გარდა ბოლო ერთ თვეში იყო მეორე მადლობა ნარიშკინისგანაც. აი, რა სიმპტომია ეს, რას მიანიშნებს, როცა ხელისუფლება მიუხედავად იმისა, რომ რეალობის შებრუნებას გვთავაზობს და ამბობს, რომ თქვათ ნარიშკინსაც ელენე ხოშტარია მათქმევინა ეს ყველაფერი მადლიერება იყო ამ განცხადებაში. რაზე მიანიშნებს ეს ორი მადლობა თუნდაც ამ მოკლე ვადაში? თამარ, ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ყველაფერი არის საკმაოდ სახიფათო. და ამიტომაც ჩვენი პოლიტიკური თუ ისტორიული კრიზისიც არის სწორედ ამ შიშებით განპირობებული, რომ საქართველო იცვლის თავის ისტორიულ ვექტორს. და აი ეს მთელი ეს მოლაპარაკებების პროცესი, ხო, ევროკავშირის ასეთი ჩართულობა, დასავლეთის ასეთი ჩართულობა, მეორე მხრივ აი ეს, ასე ვთქვათ, რუსეთის დაზვერვის შეფის განცხადება თუ სხვების გულისხმობს სწორედ აი ამ შიშების ასე ვთქვათ აქტუალიზებას და გათვალსაჩინოებას, როდესაც ჩვენ გვაქვს საქმე ისევ და ისევ გზაჯვარედინზე ვდგავართ. ანუ წავალთ ისევ რაღაცნაირად აი ამ ახლებური პუტინისტური პირობებში რეანიმირებული საბჭოთა კავშირის პროვინციად დავშტებით და ეს კიდე არ ვიცი რა ფორმაციის არის ეს პუტინიზმი თანამედროვე რაღაცა იმპერიასა და მაფიოზურ და კრიმინალურ იმპერიასა თუ საბჭოთა ჰიბრიდსა არც ვიცი დეფინიციას მოძებნა ძალიან რთულია. თუ ჩვენ აი ამ სტირთულისა და გამოწვევების მიუხედავად მაინც შევინარჩუნებთ ამ დამოუკიდებლობის 30 წლის თავზე საქართველოს თავისუფლებას და დამოუკიდებლობას ცივილიზებული სივრცის პირობებში, რომელიც გულისხმობს დასავლურ სივრცეს. ეს ისევ და ისევ ამას ნიშნავს. ამიტომ ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა და ძალიან ბევრი გვაქვს ჩვენს თამარ სამუშაო. თვითონ საზოგადოებას თანმიმდევრულობის კუთხით, აი ეს ბიპოლარობა ჩვენი არის პრობლემური. აი ეს გამრთობი ვარ, ელარჯს ვაჭმევ თუ ხო, ბოდიშვილ თუ ისიც ვარ, ვინც აპროტესტებს, ისიც ვარ, ვინც აპროტესტებს და ვინც არ იგუება. ასე რომ უფრო ოპტიმისტური ნოტით თავისთავად ცხადია. არა, ნამდვილად მე ოპტიმიზმით ვარ, უბრალოდ მაინც რთულ პერიოდში ვარ, რთულ პროცესში ვარ. კი ბატონო, დიდი მადლობა ლაშა, მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. ლაშა ბუღაძე იყო ჩვენი სტუმარი.